Saati. Fermeli Saati sponsoria kompania Bioorganik Georgia. საქართველოში აბრეშუმის წარმოების აღდგენა დაიწყო კომპანია ასკანელი ძმების დამფუძნებელმა ჯიმ შერ ჩხაიძემ თუთის 100,000 ნერგი შემოიტანა. ბენეფიციარებს, ანუ მომხმარებლებს ნერგები სხვადასხვა რეგიონში უსასყიდლოდ გადაეცემათ, რგვები უკვე დაიწყო. აი ამ ძალიან ძალიან სასიამოვნო ინფორმაციით გვინდა დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა. პროგრამა ფერმერი საათი და ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი, მოგესალმებით. როგორც უკვე გითხარით, თუთის ნერგების დარგვა უკვე დაიწყო სხვადასხვა რეგიონში. აი ახლა ამის შესახებ ეთერში გვერდება სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო ცენტრის მთავარი სპეციალისტი მეაბრეშუმეობის დარგში, აგრარულ მეცნიერებათა კანდიდატი გალბატონი ნარგიზა ბარამიძე. გამარჯობათ გალბატონ ნარგიზა. რა ხდება, მე მინდა მოგილოცოთ, მე როგორც ვიცი ქალბატონ ნარგიზა, ესე იგი რკინის ქალამანი გეცვათ იმისთვის, რომ ეს მეაბრეშუმეობის აღდგენისთვის რამე დაწყებულიყო. ეს ფაქტიურად პირველი ნაბიჯებია. მოდით ახლა მოკლე ინფორმაცია გავაკეთოთ ამ თუთის ნერგებთან დაკავშირებით და დანარჩენზე, როგორც დანარჩენ მერე დავაანონსოთ, გისმენთ. კი ბატონო, თუთის ნერგები თავდაპირველად ახლა შემოტანილი იქნა უზბეკეთიდან ჩვენი ქართული ბიზნესმენების მიერ. ბიზნესმენის? თუ ერთი თუ რამდენიმე ბიზნესმენი? ჯგუფი არის ნევი ასკანელები. აჰა, და კონკრეტულად ჯიმ შერი ჩხაიძე არის დაბრუნებული ამ დარგის აღორძინებით. და იმის მეშვეობით შემოტანილი იქნა 100,000 ზივი თუთის ნერგი. რა ნერგებია ეს, ქალბატონო ნარგიზა? დავაკონკრეტოთ. ეს არის ჰიბრიდული ნერგი, ნაწილი არის ნამყენი ნერგი და დიდი, უფრო დიდი ნაწილი არის ჰიბრიდული თეთრი ნერგი. ერთლიანი თეთრი ნერგები არის შემოტანილი, რომელიც ახლა ნაწილდება რეგიონებში, ძირითადად აქცენტი გვაქვს გაკეთებული მეაბრეშუმეობის რეგიონებზე, რომელშიც სადაც ტრადიციულად სადაც იყო. დიახ, სადაც წარმატებით ვითარდებოდა. ეს არის კახეთი, სამეგრელო, იმერეთი, გურია. აი ამ რეგიონებისთვის მოხდა განაწილება სოფლის მეურნეობის სამინისტროში და ალბათ ორშაბათიდან დაიწყება უკვე დარიგების პროცესი. ეს უფასოდ გადაეცემათ? ეს უნდა ყოფო, მე მინდა დავაკონკრეტო, ეს ნაყოფს არ იძლევა, ეს არის მხოლოდ აბრეშუმის ჭიის საკვები თუთა? არა, ხო, აბრეშუმის ჭიის საკვები თუთა შესაძლებელია ისე დაოდენობით ნაყოფიც იყოს იქ დამკნობი. კონკრეტულად მე ზუსტად ჯიში არ ვიცი რა არის დამკნობი ამდენად, მაგ კითხვაზე ზუსტ პასუხს ვერ გაგცემთ, იმიტომ ჯერობით შემდეგ ცნობილი არ არის რა ჯიშებია, რა დამკნილი და ჰიბრიდული რაზეა. ძი საძირე რა არის და რა არის სასელექციო. იცით რა, ქალბატონ ნარგიზა, ჩვენ ოთხშაბათს გავაკეთეთ ეკომეტრში, ვინაიდან ქვეყანამ გრადი განვითარებისკენ, მწვანე ეკონომისკენ აიღო კურსი, ეს პირდაპირ კავშირშია გარემოს დაცვასთან. თუთა არაჩვეულებრივი ხეა, მე ამაზე არ მინდა ვისაუბრო, ის გამოყენება ძალიან მრავალმხრივი აქვს. კი ბატონო, და ეს ენდემური სახეობები გვაქვს ძალიან ბევრი, ხო? მე როგორც ვიცი, ჯერ მარტო მესხური ხარ თუთა, ხო? არაჩვეულებრივი. კი, არაჩვეულებრივი არის, არაჩვეულებრივი არის. თქვათ, მან სამცხე-ჯავახეთში, მეცხეთში, ძირითადად ეს სანაყოფე თუთა არის, რომელიც გამოიყენება მურაბების, ჩივის, ვაქნაზის და ასე შემდეგ. არყის, არაჩვეულებრივი არყის. ნუ ძვირიღეს 21 ლარი ლიტრი. არაყი, იმიტომ ძალიან მარგებელია. ძალიან გემრიელია და სასარგებლო. კაპიტანო ნარგიზა,
ძალიან დიდი მადლობა დეტალურად ამაზე. ვისაუბრებთ, გიწევთ პირდაპირ ეთერში იმედია ბატონი ჯიმშერჩხაიძე, რომელიც ამჟამად აქ არ ბრძანდება, მოჩამოვა. მოგიწევთ ეთერში და ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ამ საქმეში ჩართულია 4 სამინისტრო, მათ შორის გარემოსა და ბუნებრივი რესურსების სამინისტრო, სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად და მე იმედი მაქვს ეს პირველი ნაბიჯები, რომელიც უნდა გადაიდგას, იმიტომ რომ ეს იყო ქართული ეკონომიკის ერთ-ერთი ნაწილი მნიშვნელოვანი. მე არაერთხელ მითქვამს ეთერში, რომ მეაბრეშუმეობა მაშინაც კი არ გაჩერებულა დღიდან იმისა, რაც დავით გორგასალმა შემოიტანა და ჩამოიტანა ჭია, ხომ? აი, როცა ქვეყანა ქვეყანას არ გავდა შუა საუკუნეებში, კახური აბრეშუმი ეს ირანულ წყაროებში დაცულია. ეს არის უნიკალური კონკურსო აბრეშუმი იყო. ე ამის აღდგენა ღირს. ჩვენ ამის ქონდა არაჩვეულებრივი ბაზარზეც გავდიოდით აი ამ თემაზე ეკომეტრში. ოთხშაბათს გიწევთ, დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. უფრო დეტალურად ვისაუბროთ შემდგომ გადაცემ ეკომეტრში. ასე რომ რადიო მსმენელებს ხოთ მოემზადოთ, ვისაც უნდა აბრეშუმის ჭია, ვისაც უნდა ეს თუთა დარგოს სახში, თუთა არაჩვეულებრივი ხეა, მაშინ ნიადაგდამცავი, სადაც მეწყერული ზონებია, არაჩვეულებრივი ჭრდილი იცის. ეს არის ბოლზებულს ანა კალანდაძის გულისთვის უნდა დავგოთ, რომ ეს არის სილამაზე და სიმყუდროვე და არაჩვეულებრივი ხე, რომელიც ამერქნადაც ლამაზია, მისგან კეთდება მუსიკალური ინსტრუმენტები, ხის მასალა არაჩვეულებრივია, ხო? ასე რომ დიდი მადლობა ქალბატონი სანთქავი და არაჩვეულებრივი აბსორბანტის, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონი ნარგიზა ბარამიძე, გვერთვება სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო ცენტრის მთავარი სპეციალისტი მეაბრეშუმეობის დარგში, აგრარულ მეცნიერებათა კანდიდატი, გვესაუბრებო და ასე რომ ეკომეტრში გიწევთ 4 შაბათს. დღეს კი თემა, რომელიც ჩვენი რადიო მსმენელების შეკვეთით გავაკეთეთ, უბრალოდ სოციალურ ქსელების, Facebook-ის ჩვენი მომხმარებლის, აქტიური მომხმარებლის შეკვეთით გავაკეთეთ, ეს არის ჯიშების სხვილფეხა რქოსანის საქონლის ჯიშების გადახალისება ხელოვნური განაყოფიერების გზით. თემურ ბლიაძემ ახალციხიდან ფერმერი გახლავთ, თხოვა რომ გაგვეკეთებინა ეს თემა. ამიტომ დღეს მოვიწვიეთ, დღეს ეთერში მოვიწვიეთ ბატონი გიული გოგოლი, აგრარულ მეცნიერებათა დოქტორი, არაჩვეულებრივი სელექციონერი. ბატონი გიული, ჩვენი გადაცემების, სოფლის მეურნეობის მიმართულების გადაცემების ხშირი სტუმარი გახლავთ. ჩემი კოლეგები აკეთებენ შესანიშნავ გადაცემას სოფლის დილას, იქაც იყო, ჩვენი გადაცემების ხშირი სტუმარია. და აი ახლა დიდი მადლობა ბატონ გიულის სტუდიაში მობრძანებისთვის. ახლა ბატონ თემურს მოусმინოთ. ჩვენ გვქონდა საშუალება ბატონ თემურს უშუალო დავკავშირებოდით. ბატონ თემურ, გამარჯობა. აი ახლა ჩვენთან სტუმარია ბატონ გიული გოგოლი, სელექციონერი, რომელიც ამაზე გესაუბრებათ და თქვენ თვითონ შეგიძლიათ კითხვა დაუსვათ. რა პრობლემა გაქვს, რა ჯიშის საქონელი გყავთ, რამდენი გყავთ, სად გყავთ და რაც გაინტერესებთ კითხეთ ბატონ გიულის. გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმები თქვენ, მოგესალმები თქვენ გადაცემას, თქვენ სტუმარს. კითხვა მაქვს, თუ შეიძლება დავუსვათ. კი ბატონო. მე გახლავართ თემური ბლიაძე ახალციხიდან, სოფელ გიორგი წმინდიდან. აუს მაქვს ფერმა, აუს საქონელი და სურს რომ აი ეს თანამედროვე საქონელი შევიძინო. ჰოლშტეინი 7 ჯიშები, ეგ მაინტერესებს ძირითადად. და თუ შეიძლება დამეხმაროთ როგორ და რანაირად მოხდება ეს ყველაფერი? შეძენა შეიძლება და განაყოფიერება არსებულის როგორ შეიძლება გადაახალისოთ, ხო? გიგისმენთ. კი ბატონო, ბატონ გიული. კი ბატონო. მიესალმები თქვენს რადიო მსმენელებს. რა თქმა უნდა, ეს გადაცემა მომზადდა სოციალური ქსელის, ასე ვთქვათ, თავოსნობით, შეკვეთით, მაგრამ შესაძლებელია სოციალურ ქსელში ყოფილიყო პრობლემა დასმული, მაგრამ ყურადღება არ მიგვიქცია და უპირველეს ყოვლისა ქალბატონო ბარბარე, თქვენ მინდა მადლობა გადაგეხადოთ და ყველა იმ ჟურნალისტს, რომელიც ეკონომიკურ სფეროში მუშაობს, აი ესეთი მსგავსი საკითხების შეხედვით, პროზაული საკითხების გულთან მიტანისათვის. ეს უპირველეს ყოვლისა არა მარტო მეურნის მოვალეობაა, რომ
წარმოება გაზარდოს, ასე ვთქვათ, მოგება მეტი მიიღოს ასჯერ არამედ ჟურნალისტების სწორედ რომ ამ საქმეს ემსახურები და ამ საქმეს პოპულარიზაციას აკეთებთ. ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ. კი ბატონო. მაგრამ ბევრი არის, მაგრამ ასე ვთქვათ, არაუშავს. ხდება ხოლმე. დავიწყოთ ჩვენი პოზიციული ფერმერის კითხვით, ესე იგი მას უნდა განახლება თავისი ფერმის, უნდა მაღალპროდუქტიული პირუტყვი და ასე შემდეგ გასაგებია. საერთოდ ასეთი კარგი ანდაზა გვაქვს ქართველებს. ადგილის კურდღელს მხოლოდ ადგილის მწევარი თუ დაიჭერსო. მე სიმართლე გითხრათ, მიუხედავად იმისა, ჩემი დიდი პატივისცემისა იმ ჯიშებისადმი, რომლებიც დღეს ევროპაში არის კლიენტებს გლობალურად რო იტყვიან კლიენად გადაფარეს მთელი მეცხოველება, მე მაინც მოყვარული და ასე ვთქვათ გულშემატკივარი რა ჩვენი ადგილობრივი ჯიშების. მაგრამ ეს ძვირზე გადავდოთ და ვთქვათ, შემოყვანა ჰოლშნურის ანგნებავთ შვიცური ჯიშის პირუტყვის საზღარგარეთიდან საკმაოდ გაიოლებული, ამაზე გარკვეული სისხლის გაიცემა, ეგრეთ წოდებული შეღავათიანი აგროკრედიტები და ასე რომ ამ მისი პრობლემა ნაკლებად ექნება ჩვენს პატიცემულ ფერმერს. პრობლემა შეიძლება ცხოველებს შეექმნათ შემოსვლის შემდგომ, იმდენად რამდენადაც ისინი სრულიად ახალ გარემოში, სრულიად ახალ საკვებში, საკვებთან, სრულიად ახალ მომსახურების სფეროსთან ექნებათ მათ საქმე. ბატონ გიორგი, მოდით ასე გავიგოთ, აი ამ ფერმერს, ბატონ თემურს, რომელსაც დაფინანსება არ აქვს, ხო? ბატონ თემურ, ხომ არ გაქვთ თქვენ დაფინანსება? არა, არა, სამწუხაროდ. არაფერი, აი შეუძლია თუ არა შემარა და რა და სად შეიძლება ეს ახალი ჯიშები შეიძინოს? ან თუ რაც ყავს, აი რა ჯიშის საქონელი ყავთ ბატონ თემურ? ჩეულებრივ ადგილობრივი ჯიშის საქონელი რაც არის. აი ამათი გადახალის. Ну, ძირითადად მან შვიციზირებული სულადობა არა, რადგან ჩემთვის ცნობილი არის კავკასიური წაბა, წარმოველები ხშირად მე გიორგი წმინდაშე ნამდვილად არ ვიცი შემოყავდათ თუ არა, ძირითადად ახალქალაქიდან ნინო წმინდიდან შემოყავდათ კავკასიური წაბა წარმოველები და ანახულფერებიდან. აი ამ სულადობით ამდენად ჩემი ვარაუდით მან დაрис შვიციზირებული პირუტყვი, კავკასიური წაბლა თუ გნებავთ ასე დავარქვათ. თავისთავად ეს ჯიში ისეთი პროდუქტიული არ არის, ესა როგორც ვთქვათ, იგივე შვიცური, იგივე ამერიკული სელექციის შვიცი ავიღოთ, გნება შვეიცარიული შვიცი, გნება თოლშტინური, ბუნებრივია, მაგრამ ესეც უნდა ვიფიქროთ, რა პირობებში გვაძლევს პროდუქციას კავკასიური ძაბლა და რა პირობებში გვაძლევს ჩვენ პროდუქციას ჰოლშტინური ჯიში ან იგივე ამერიკული სელექციის შვიცი. ანუ ეს ორი ჯიში, რომელიც მე თქვი, უცხოური ჯიში, ეს გახლავთ ბაგას ცხოველი, ანუ მას უნდა ბაგას, ბაგაზე დაბმული თუ დაუბნული. მომთაბარეობისთვის არ არის. საძოვარზე პრაქტიკულად, ანუ ისეთ ბუნებრივ საძოვარზე, როგორიც ჩვენ გვაქვს, არ შეიძლება გამოფროსოს და არაფერს არ მოგცენ მაშინ ჩვენი ადგილობრივი ჯიშმა შეიძლება აჯობოს კიდეს მათ. მაგრამ თუ თქვენ გაქვთ საშუალება, სახნავი ფართობი. გააქვთ ბატონ თემო? სახნავი ფართობი, სადაც საკვები წარმოების უზრუნველყოფა იქნება, გექნებათ შესაბამისი ბინები, ასე ვთქვათ, სადგომი ცხოველებისათვის, არა, მაშინ უკვე შესაძლებელია თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ, ასე ვთქვათ, შემოიყვანოთ ეს უნდობა. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პირველ წლებში მაინც გექნებათ პრობლემა ცხოველების აკლიმატიზაციასთან დაკავშირებით. ეს ბუნებრივი პროცესია. მარტო კლიმატზე არ არის აქ ლაპარაკი. არის ახალი საკვები. იმიტომ რომ ის ბალახი, რომელიც ბალახის მოდის თქვა საფრანგეთში, ჰოლანდიაში, სრულიად თავის ქიმიური შემადგენლობით თითქოს ძალიან ემსგავსება ნებისმიერ ქვეყანაში ეს სცენარები ერთმანეთს, მაგრამ არის გარკვეული ნიუანსები, რომელიც გასათვალისწინებელია, ამის გამო ცხოველებმა შეიძლება ის პროდუქტიულობა ვერ მოხსნას, რომელიც მათ სამშობლოში არის. ცნობილია თქვენთვის ალბათ, რამოდენიმე მეურნეობა არის საქართველოში, სადაც ასე თქვა შემოიყვანეს სულადობა, თქვათ იგივე ტყირი, თეკლათი, სენაკის რაიონი გახლავთ, იგივე აქვე მარნეულის რაიონი, არა, თელეთი ეს გახლავთ გარდაბნის რაიონში, გარდაბნის რაიონში, სადაც ყავთ, ნუ ტყირში ყავთ ჰოლშტინური ჯიში, აქ შვიც ამერიკული შვიცი, წითელი ჰოლშტინური ნაჯვარები ყავთ. არა, ვერცერთმა მათგანმა დედების პროდუქტიულობის დონეს ვერ მიაღწია ამ ცხოველებმა. აი ეს არის პრობლემა.
და თუ ასეთი შენახვის სისტემა გეკნებათ, ანუ საკ ინტენსიური საკვები წარმოება, ინტენსიური ასე ვთქვა შენახვა არა, თუ გეკნება და თუ თქვენ პროდუქტულობა ვერ მიიღებთ იმ დონისას, რაც ესე იგი დაახლოებით ეს 5-6000 და უფრო მეტი, რა თქმა უნდა თქვენთვის მომგებიანი არ იქნება ასეთი წარმოება. აი ეს არის პრობლემა. მე აი ახლა თქვენ რას ურჩევთ? თქვენ ბატონო, თქვენ მერძეულობის მიმართულებით გინდათ თუ პროდუქტიულობის? მეხურცეულობის. მერძეულობის. აი რომელზე შეუძლია დაუშვათ არჩევანი უნდა გააკეთოს? აი ახლა ჰიბრიდულად ხელოვნური განაყოფიერებით რომელი ჯიში რო გადაახალისოს მერძეულობის მიმართულებით? აი რა ჯობია თქვენ ზებუს პროგრამაზე მუშაობდით? ვარგა ეს პროგრამა გამოდგება ყველა ადგილს თავისი, ყველა საპირუც თავისი აქვს, თავისი ადგილი. კი, აი ამ შემთხვევაში, ამ შემთხვევაშიც ნამდვილად მე არ ურჩევდი იმას, რას რაზეც მე მთელი ჩემი ცხოვრება მიუძღოდი, ასე ვთქვათ. ზებუსთან არა, არა, მე არ ნუგეგონა ბრმათ, მე არაფერს არ ვაკეთებ. იმიტომ რომ მე მთაში, იქ სადაც ბატონი თემური არის, არა? იქ ის პრობლემები, რაც ბარში არის, არ არის. არ არის ბიოპლაზმიდოზები, არ არის პაპანაკება სიცხე, ასე დღეს მანძილზე მაგალითად მარნეულისა და გარდაბნის რაიონში ყოველ გაზაფხულ ზაფხულის ყოველ გაზაფხულ ზაფხულის სეზონზე 100-120 დღე არის პლუს 30-35 გრადუსი ტემპერატურა. ეს უკვე ცხოველებისთვის პრობლემურია, იმიტომ რომ ისინი ზომიერი კლიმატის პირობებში არიან გამოყვანილები. ამიტომ მე არ ურჩევდი იმას, რასაც მე ვაკეთებ დღეს, რასაც დღეს ვაკეთებ ამას ნამდვილად. ხოლო გაუმჯობესება იმ ადგილობრივი სულადების შემოსვლას მასწავს. ეს შესაძლებელია ხელოვნური განაყოფიერების გზით. ამერიკული შვიცის საშუალებით და შეუძლიათ ჰოლშტინური ჯიშის, როგორც ამას აკეთებს თალბატონი დარეჯანი კანტელაძე, რომელმაც საწყოს შვიცური პირუტყვი ყავდა, უბრალოდ კავკასიური წავლა პირუტყვი ყავდა და დაიწყო ჰოლშტინური ჯიშის განაყოფიერება და ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში რამდენ მე შვენიურად ახლა თანდათან უბრალოდ გაიგო და პროდუქტიულობა მასზე მოიმატა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, თავიდანვე გაგიჭირდება ჩემო კარგო იმდენად რამდენადაც უპირველეს ყოვლისა მარტო მოვლა შენახვა კი არ არის, არმე ვინც უვლის და ინახავს, არა, იმისი მხრიდან დამოკიდებულება არის თავისი საქმისადმი. სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს ასეთი ქართულებს არაუშავს რა, ან ხვალისთვის გადადება ის, რაც რას გასაკეთებელია დღეს და ასე შემდეგ, ამას კი მეცხოველება ვერ იტანს. ყველა ძალიან რთული დარგია, ყოველ დღე და ღამე ცხოველთან უნდა იყო და ცხოველს უნდა ემსახურო. არც კვირა არის, არც დასვენება არის და ასე შემდეგ. მე ეჭვთან მეპარება მესხეთი ისეთი მშრომელი ხალხია ეს და ეს ისეთი უნდა იცოდე როგორი შრომო. რა თქმა უნდა, უნდა იცოდე როგორი. აი ვიცით რა, ეხლა თქვენ რომ მივიდეს იქ, არის ამის საშუალება ხო? არის მომსახურების ცენტრები, სადაც არის ლაბორატორიებია, სადაც უნდა მოიტყვა. აი რომელი ჯიშით ჯობია გაუმჯობესება? აი მაგალითად იაროსლავის ჯიშით მაგალითად შეიძლება მერძეულობის მომართულებით. მერძეულობის მომართულებით თუ მაგალითად ბაგურ შენახვაზე თუ გეყოლებათ? არა, საძოვრები მაქვს. აა, საძოვრები თუ ხავ შვეიცარიული შვიცი. შვეიცარიული შვიცი და იგი ამერიკული სელექციის შვიცი. რა თქმა უნდა, რუსია საქმე, ხმო გაიზარდება ადგილზე. ანუ თავიდანვე ის შეეგუება ამ გარემო პირობებს და შემდგომ კლიენტი იქნება ასე ვთქვათ ადაპტირებული ამ პირობებისადმი. ხოლო ამასაც სწორად გაგება უნდა, ანუ როგორ გამოვზარდოთ მოზარდი. ხშირად ვაკეთებთ ეკონომიას რძეზე. ანუ ხმოს ცოტა რძეს ვაძლევთ, რომ რძე გასაგებია ლაქტაციის და ჩამორჩება ზრდაში და ასე შემდეგ. ანუ აი ეს ყველაფერი უნდა გათვლილი იყოს და წინასე. ანუ უნდა დავსხდეთ ბატონო თემურ, გნებავთ მე და გეხმარებით, გნებავთ თქვენ თვითონ თქვენი მით და შემდგომ ერთად შევაჯეროთ ეს ყველაფერი. დავსხდეთ, უნდა გაკეთდეს ბიზნეს გეგმა. უნდა გაკეთდეს ესე იგი ის ნიუანსები, ყველაფერი გათვლილი უნდა იყოს რაციონა. პლუს ამას დაემატება რა თქმა უნდა ფინანსური გეგმა, ეს უკვე ეკონომისტების საქმე არის, თუ რა როგორ იქნება. რა თქმა უნდა, მეც მცირედი რა შემიძლია ამ ხრივაგი დახმარება გაგიწიოთ და აი ესეთნერად შესაძლებელი იქნება თქვენი მეურნების, ასე ვთქვა, თქვენი სურვილისამებრ მოწყობა. და გამართვა. ბატონ თემურ, მე არ ვიცი გაგეცი თუ არა პასუხი და მაყოფილებელია ბატონ თემურ. Алло. А это этики, этики к вам идёт, да? Кибатон. Кибатон.
აი თანაგაფინანსების შემთხვევაში მაშინ რა ხდება სახელმწიფო სწორიდან მაგას შემოყვანაზე თუ იქნება პრობლემა უცხოვრითიდან სპირტული შემოყვანაზე მე რამდენადაც ვიცი პრობლემა არ არის არ არის ადგილზე შეძენაზე არის ესე გაფინანსების ხრივ სახელმწიფო სესხის მიღების თვალსაზრისით არ არის პრობლემა ადგილზე შეძენაზე არის პრობლემა იმიტომ რომ ადგილზე შეძენილზე არ აფინანსებენ მე რამდენადაც ვიცი არა იცით არის რაღაც თუ კი გაკეთება ახალი ბიზნეს გეკმასწავლეთ ეგ შუშხო მიმართულებით უნდა წავიდეთ მაშინ კი ბატონო შემოყვანაზე შუშხო სესხები გაიცემა ადგილზე წარმოების გამართვაზე გაუმჯობესებაზე შუშხო მიმართულების სესხები გაიცემა თანადაფინანსება მე რამდენადაც ვიცი 30-70 30-70% 30-ი ხდით თქვენ 60-ის სახელმწიფო ოღონდ უნდა კარგი ბიზნეს გეკმის გაკეთება და ამის გაკეთება ბატონ თემურ ბატონო გიული მე რომაიტესე ვინმეს თვითონ უშვალს რქოსანი პირუტყვი ჯამრთელი თუ ყავს და თუ ზრუნავს ამაზე დაუშვათ ხელოვნური განაყოფი აი ამ ადამიანს უნდა თუნდაც იგივე წაბლა კავკასიური იყიდოს ნებობთ იგივე ჰერფორდი იგივე ველის წითელია თუ არის ამის ცოცხალი საქონელი თუ არის რომ იყიდოს საქართველოში მე არ ურჩევდი იმიტომ რომ საქართველოში ჩვენ 25 წელია სელექციის თვალსაზრისით თითიტიძე არ დაკარებულა დაიწყო ყველაფერი 90-იანი წლებიდან როდესაც მოხდა არა მარტო იმეურნეობა რომელიც სასაქონლო მეურნეობა არამედ სანაშენო მეურნეობა მთლიანად პრივატიზირებული იქნა სწორად არასწორად ამას არავითარ მნიშვნელობა არ აქვს ფაქტიურად განადგურდა სანაშენე მეცხოველეობა საქართველოში მათ შორის ზროხაში ზღვაში ზღოლში და დამკარგეთ ის ადგილობრივი ბიჭიშები რომელიც ჩვენო მამაპაპა მოგვიტანა საუკუნეების მანძილზე და ჩვენამდე ჩვენ ჩაგვაბარა ასე ვთქვათ აქ სხვა საქმე არის კიდევ 2006 წლამდე საქართველოში იყო სანაშენო საქმეების დეპარტამენტი. მეტნაკლებად კარგა თუ ავა თუ რაღაცა მაინც კეთდებოდა. მას შემდგომ 2006 წელს ეს გაუქმებული იქნა და მას შემდგომ სამწუხაროდ არც იმ ხელისუფლების მიერ, არც ამ ხელისუფლების მიერ, ხლა როგორც მე მას ნიშნის მოგებით არ ვლაპარაკობ, მე მას ვლაპარაკობ როგორც მოქალაქე, როგორც ქვეყნის გულშემატკივარი და ამ საქმის გულშემატკივარი, რომელმაც 50 წელი ამ საქმეში ვარ, ასე ვთქვათ. და სამწუხაროდ ამაზე თითიტიძე არ არის დაკარგული ჯერ თვითონ უნდა მოიძიოს ადგილობრივი ჯიშის თუ ყავს იქში კი ბატონო და ხელოვნური განაყოფიერებაზე ჩვენც მოგეხარებით ხელოვნური განაყოფიერებაზე კავკასიის გენეტიკამ ასეთი ასოციაცია არის ალბათ იცით თქვენ ქალბატონი თამარ ყაჭაშვილი არის ასე ვთქვათ ისი გენერალური დირექტორი გამოაცხადა ახლას კონკურსი ხელოვნური განაყოფიერების სპეციალისტების მომზადებაზე და სარცხეჯა ახალციხის რაიონში მე რამდენადაც ვიცი და მე ხშირად ვარ ნამყოფი ახალციხეში ამ მათთან ესე იგი ხელოვნური განაყოფიერების ოპერატორები არიან საკმაოდ კვალიფიციურები და საკმაოდ კარგები არიან ბატონ თემურ თქვენთან სპეციალისტები კი როგორც ვთქვი და რა ღირს ეს მომსახურება ის საინტერესოა დაახლოებით 60 ლარი არის ფაქტობრივად მისაღები ფასია თქვენთვის ეს თუ ძვირია ბატონო თემურ ერთი ანუ ერთი სულის განაყოფიერება 60 ლარი. დიახ, დიახ. ოთხი ხალხი. დიახ, აუცილებლად ჯობია ეს სპეციალისტმა გააკეთოს და ხო, რა თქმა უნდა, ახლა მე ვიცი, იმიტომ რომ მე რამოდენიმე ჯერ ვარ ნამყოფი ახალციხის ბიზნეს ცენტრში, სადაც ხდებოდა დატრენინგება ამ სპეციალისტების და ფერმერების, მაჩორის ფერმერების, მაჩორის ისინი საკმაოდ კვალიფიცირებული არიან, მაგრამ აქ მეორე პრობლემა არის. შეიძლება ჩვენ სპეციალისტს ვაბარალებ და ჩვენ ცხოველს არა არა და ჩვენი ცხოველი ნახევარზე მეტი ჩემოკარგება ბუნებრივი განაყოფიერების პირობებში ინფექციური დაავადებები დაავადებულები არიან. ხო, ნუ ეს საზაფხული ახლა ეს ძალკე პრობლემა არის. ხშირად განაყოფიერდება, ანუ ხელოვნური განაყოფის ოპერატორმა მომენტის დროს, ანუ დათესვის დროს სწორად შეუჩია, გააკეთა ყველაფერი ისე როგორც საჭიროა, განაყოფიერება არ ხდება, იმიტომ რომ დაავადებულია ცხოველი. ეს მე ძალიან კარგად ვიცი, იმდენად რამდენადაც მეორე წელია ჩვენ მარნეულის და გარდაბნის რაიონში ვანაყოფიერად იგივე ჰიბრიდიზაციაზე, ჰიბრიდებზე იყო ლაპარაკი აი ამ სპერმით და ვიდრე არ შევისწავლით სულად ცხოველს, მანამდე არ ხდება მისი განაყოფიერება. ბატონ თემურ, აი თქვენ თუ აცერით ბრუცელოზ და ამაზე აცრები ჩატარებული გახდა უკვე? რა თქმა უნდა, ყველა
ძალიან დიდი მადლობა ბატონთებულ მე არ ვიცი გიპასუხეთ თუ არა ჩვენ გავაგრძელებთ თუ გნებავთ მოგვისმინეთ იმიტომ რომ ჩვენ ბევრ ამაზე ვისაუბრებთ ეთერში კიდე გვაქვს დრო და თუ ჩვენ მე შემიძლია მოგცეთ ბატონ გიულის კოორდინატები თქვენ სასაცილოებთან და ძალიან გთხოვ დაუკავშირდეთ ერთმანეთს და მოდით იცით ახალციხე ახალციხე ეთერს გარეთ კი ბატონო, ბატონ თემურბლიაძე ფერმერი გვერთვებოდა ახალციხის რაიონიდან თემურბლიაძე. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და მოკითხვა მესხეთს, დიდ და ულამაზეს ხალხს, ულამაზესი ხალხით და კარგი დიდი ისტორიის კუთხით. კარგად ზანდებოდი, წარმატებებს გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე. ჩვენ ვაგზავნებთ ეთერში მუშაობას. გაიცემის კი ერთი მსმენელია კიდევ ბატონ გიულ გისმენთ. გისმენთ. შადრენშედოვი. გამარჯობათ, გავატანო. გავატანო ბარბარა. დიახ. თქვენი სტუმრების საყურადღებო და ბატონ თემური საყურადღებო თუ ისმენს? დიახ, მისმენს. იყო ჩემს დროს განთქმული სელექციონერი პარაცხელია. თქვენს სტუმარსაც ეწოდინება ეს. დიახ. რადგან ჩემს ოჯახში იყო აბლა ძროხები. ეს არის ესენი აბლა კავკასიონ ტაბლაზეა ხო? არა, კავკასიონები. მე 99 წლის ვარ, მიუხედავად იმისა, მე არა ვარ ამ სპეციალობით, მაგრამ ოჯახიდან და ბავშვობიდან მას გაგონილი. კი ბატონო, მოკლედ თუ შეიძლება რა გეხვეწები? არის ქართული ტაბლა, არის ძალიან ნაკოფი ჩიმოვანი რძის და ემრიელი ყველის მომცემი. კი ბატონო, მე ურჩევდი ბატონ თემურის რომ დასავლეთ საქართველოში კიდევ შეიძლება იყოს კვარაცხელების მემკვიდრე. აი რამდენად გამოდგება მესხეთში კვარაცხელი ეს დროხა? ეს არის არის აღდგენილი ჯიშებს შემიძლია თქვა, ესე იგი სიამაყი თქვა რომ ეს არის უნიკალური ჯიში რომელიც თანაბრად კარგად ეგუება როგორც კალხეთის ჩავრდენიან საძოვრებზე ზამთრის მანძილზე ყოფნას ასევე იალაღებზე იმიტომ რომ ზაფხულობით კვარაცხელები ლებარდეს ფებში და აქეთ ბახმაროს ფებში მიერეგებოდნენ მიერეგებოდნენ ამ ცხოვრ და ის შესანიშნავად გზნობდა თავს და მე ვიცი დღეს ცალკეული ფერმერები სწორედ ასეთ ყოველ ზაფხულს ადიან სამეგრელოს თებში, აქეთ ასე ვთქვათ გურის თებში, ასე ვთქვათ და საკმაოდ კარგად ეგუება. საქმე ის გახლავთ ჩემო ზირფასო ქალბატონო, მე ჯამთილობა და სიმხნევე და ასეთი სულიერება და გონება გონების სიხალისე სიხალასე გისურვოთ. მე ძალიან მოხარული ვარ კი ბატონო, ჩვენ ეჯიში დაგვიტოვა ძმებმა კვარაცხელებმა ძიკი მერეს და ერასტიმ. უნიკალური ჯიში არის შემიძლია ვთქვა, მაგრამ ეჯიში ფაქტიურად რომ იცოდეთ ხალასის სახე დღეს არ აკვავს. სამწუხარო და თითქმის თითო ორლასული რითი გამოირჩეოდა, ესე იგი აბსოლუტურად ერთი ფერის პიროტკა იყო, წითელი, მუქი წითელი, მოწამლო ფერი, ცალკეული ნიშნები იყო, თქები ჰქონდა თაფლის სანთლის ფერი, ასევე ჩლიქებიც ასევე ჰქონდა. სხვადასხვა ასეთი ისტორიიდან ასეთი ფაქტი წამიკითხავს, რომ პირველი მსოფლიო ომის დროს ბატონმა ძიკიმ რუსეთის მეფეს აჩუქა 300 ხარი, ყველა ერთი ფერის, ერთი წონის, ერთი ასე ვთქვათ, რომ ომის დროს, ესე იგი მაშინ არც ტექნიკა არ იყო გადასატანად, ასეთ ხარებად გამოიყენებინათ ისინი და საკმაოდ ესე იგი დიდი პატივი მიიღო ალბათ რამდენადაც ის ვიცი რუსეთის ხელმწიფისგან. მე ამით არაფერს არ ვლაპარაკო პოლიტიკურად, მე ვლაპარაკო უბრალოდ ადამიანური კუთხიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ. ნუ არ შევტირი იმ დროს რა დროდანაც მოვდივარ. არა, იცით რა, არ არის ეს ფაქტია, რომელიც ყველა უსიამოვნო დრო სასიამოვნო ფაქტი ხდებოდა, მოსაგონარი რატომაც არა. მე მაგალითად ვთვლი, რომ ახლაც კი უნდა დიდი თანხა გაიღოს ვიღაცამ, რომ ჯიში აღდგეს, შენარჩუნდეს და აღდგეს და თუ კი შეიძლება აი ამ კვარაცხელიების ჯიშის საქონით ხელოვნური განაყოფიერება გაკეთდეს, დღეს არის ამის შესაძლებლობა? მე რამდენადაც ვიცი, ერთი მწარმოებელი ყავთ სწორედ ამ კავკასიის გენეტიკის ტიბანის ბაზაზე, მეგრული წითელის, რომელიც
არაც განსვენებული ჯონის ფიფიას ფერმიდან წამოიყვანა ეს ადამიანი იყო მეგრული ძროხის ჯიშსაშენის დირექტორი თავის დროზე შემდგომ მან შეიძინა ეს ხოველები და 2006 წელს გამოფენაზე ყავდათ აქ თბილისში ცხოველთა გამოფენა ჩატარდა თქვენც იქ იყავით გამოდონო ბარბარევიცი ჩატარდა და მას შემდეგ ბევრი დაინტერესდა სამწუხაროდ მას შემდეგ უკვე დაინგრა ყველაფერი იმ სანაკითხავით 2006 წელს ორი ამ პროცედურების შემდეგ ანუ პირველი გამოფენა კონკურსი მეცხოველეობისა საქართველოში ჩატარდა 2006 წელს და იმ წელსვე გააუქმეს კანონი სანაშენე მეცხოველეობის შესახებ. რადიო მსმენელია ბატონ გიულგისმენთ. ალო. დიახ. ალო, მოგესალმებით თქვენ სტუმარს და აი თუ შეიძლება თქვენმა სტუმარმა და მას როცინა ქალბატონმა უბრალოდ რასაც დაკითხა, მაგრამ ყველა ცხელიას ძროხის ჭისთან დაკავშირებით შეძენა მაინტერესებდა და ეს პრაქტიკულად არ მოხერხდება ვასებთანაც თქვენმა სტუმარმა და აი უცხოურ ჭიშებზე რომ ძანა რაფასაც შეიძლება კონკრეტულად მათი შემოყვანა ეს ერთი და მეორე საგებასთან დაკავშირებით აი თქვენ ახსენეთ ბაგურყებასთან და საველე იმასთან საძოვრებით თან დაკავშირებით და აი მესამე მიმართულება რომ აი ჰიდროპონიკს რომ მზახიან ბალახი რომ მოყავს რაღაც იმას დიახ ვიცი დიახ ასაგებია კი ბატონო თუ ერთ გადაცემას მივუწვით ქალბატონო პარმარა დეტალურად ძალიან კარგი იქნება მადლობთ მადლობთ აი დარეჯან კანთელაძეს აქ არაჩვეულებრივი მთელი ლაბორატორია ჰიდროპონიკის ძალიან ისეთი მძლავრია არაჩვეულებრივია მაგრამ ეს ხო ჩვენ კვებაზეც ვისაუბროთ ბატონო როგორც გინდათ, მაგრამ რამდენადაც მოგცეს ამის საშუალებას შეიძლება. უბრალოდ მე მინდა კი რამოდენიმე კითხვა დასვა, ესე იგი. მე რას გეტყვით, ესე იგი, მე ვამბობ ჯიშზე, ჩვენ ვერ ვილაპარაკებთ, რომ ესა თუ ის ცხოველი ამა თუ იმ ჯიშისა, თუ მის წარმოშობაზე ინფორმაცია არ გვაქვს. გარეგნულად ჩვენ შეიძლება დღესაც სოფლებში და იგივე მეჯოგეებთან, ასე ვთქვა სამეგრელოში, აი პატარაფოთის მიდამოებში, იგივე ჩხოროწყუში, იგივე ჩალენჯიხაში, შეიძლება ყავდეთ რამ ცალკეული ეგზემპლარები, რომელიც ძალიან ჩამოგენ, მაგრამ მეგრულ წითელს, ტიპიური მეგრულ წითელი, მაგრამ აბსოლუტურად რო ვთქვა ჩვენ ეს ხალასი მეგრული წითელი ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ინფორმაცია ჩვენ მის წინაპრებზე არა გვაქვს, მის წარმომავლობაზე არა გვაქვს. ეს არის ელემენტარული მოთხოვნა. ჩვენთან სულ საზღურგარითენა რომ შემოყავთ, პირუტყვი, შემოგარგო. არა, ახლა მე ადამიანი ვარ, ქართველი ვარ და ვიცი ბაბუა ჩემი ვინ იყო, იმის მამას სახელი რა რქოდა, იმის იქით მე წარმოადგენა არა მაქვს, ესე იგი ვინ იყვნენ ჩემი წინაპრები, მაგრამ ის ცხოველები, რომლებიც ევროპიდან შემოდიან, 5-6 თაობის ჩანაწერები არის ინფორმაცია არსებობს ამ პასპორტში. აი ეს არის და ამის შემდეგ უკვე შეგვიძლია ას ამ დონემდე შე თუ ვერ მივალთ ყოველ შემთხვევაში სანამ ამას ჭირდება დრო თავისთავად ხადია მაგრამ აი მას ეს საქმე თუ არა იწყობა არა სხვა გვარად ჩვენ ვერ ვიტყვით რომ ესა თუ ის ჯიში ყავთ იგივე თითქოს კავკასიური წაბლა იგივე გნებავთ ხევსურული გნებავთ ქართული თიზროხა და ასე შემდეგ ანუ ეს ცხოველები ჯერჯერობით ჩვენთან გაურკვეველი წარმოშობისანი არიან. უბრალოდ ჩვენ შეიძლება ვიზუალურად დავათვალიროთ, თქვა ეს წააგავს ამას და ეს ამ ზონაში გავრცელებული იყო ეს ჯიში და ალბათ ეს არის. აი ბატონ გიული, მე ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. აი ძალიან მაინტერესებს, როდესაც ხელოვნურ განაყოფიერებაზე საუბარი. მომხმარებელს შეუძლია თუ არა ფერმერს აირჩიოს, რომ აი მე მყავს მაგალითად ველის წითელი და მინდა გავანაყო და მეხორცული მიმართულებით. ჯიში თვითონ შეუძლია შეარჩიოს თუ სპეციალისტმა უნდა შეარჩიოს. და სპეციალისტმა რა უნდა გაითვალისწინოს ამ შემთხვევაში? აი ეს მისრას არ თქვენი კითხო გასაგებია. აი მაგალითად ყავს კავკასიური წაბლა და მინდა მეხორცული მიმართულებით კი წავიყვანო. რომ ეს ჯიშთანჯობია ხელოვნური განაყოფიერება. საზღვარგარეთის ქვეყნებში ეს პრობლემა მარტივად არის გადაწყვეტილი. ჩვენთანაც თავის დროზე როცა მართალია იყო, ასე თქვა, ხელოვნური განაყოფიერებაც იყო და ესე სანაშენე მუშაობაც მიმდინარეობდა, ეგრეთ წოდებული ცნობილი იყო გეგმიური ჯიშები. დიახ.
Ანუ ეს რას ნიშნავს გეგმური ჯიში? ანუ ესა თუ ჯიში შეიძლება მოშენდეს ამა თუ იმ ზონაში, თქვა იგივე სამცხე ჯავახეთში ან სამეგრელოში, ან მთავარ კავკასიონზე, მთავარი კავკასიონის სოფლებში და მათი გაუნჯობესება რითი შეიძლება. ეს უკვე სპეციალისტებმა უნდა გადაწყვიტონ. სპეციალისტებმა, მინდა რომ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია თუ რა პირობებში როგორ რეაგირებს, როგორ რეაგირებს ესა თუ ის რეგიონი და ეს ტერიტორია. გვაქვს ჩვენი წინაპრებისგან, წინამეცნიერებისგან გარკვეული ინფორმაცია დარჩენილი, რომ მათი სტატიების სახით, მათი პუბლიკაციების სახით და ასევე ფლობთ უცხოეთის ქვეყნებში რა ხდება და როგორ მიმდინარეობს. ამიტომ ის, რომელიც გამოჯობისოს ამაზე უნდა ისაუბროს კვლევარმა, მეცნიერმა, რომელმაც ისის ეს საქმე. რომელიც ციკლებს ამას და მას შეიძლება უბრალოდ ურჩიოს უკვე. ნებისმიერი ფერმერმა უნდა გადაწყვიტოს. ეს მისი საკუთრება და რაც უნდა იყოს. აი ახლა იგივე ბატონ თემურის მაგალითი. აი მაგალითად მე მყავს მაგალითად ხბო 2-3 სადა მე მინდა მერძე მქონდეს ბევრი. კახეთში ვარ მაგალითად და მყავს ნუ ხევსურული ძრო ხო ან წავლა. აი რომელი ჯობია დავშოთ ქიზიყისთვის და ერთიც არის ის და აი დავშოთ 2-3 სული მყავს და მე მყავს შერეული პატარა მცირეს საკარმიდა. ჩეულებრივი მე მეურნეობა, მაგრამ არის დიდი ფერმერული მეურნეობა იგივე რეგიონში. ამ შემთხვევაში აი არა უნდა, მაგრამ მე მინდა რომ ბიომრავალფეროვნება შევინარჩუნო, გემოვნებითი თვისებები შევინარჩუნო, მაგრამ იმ დიდ ფერმერს, რომელსაც დიდი ფერმა აქვს, იმას რაოდენობაზე აქვს უკვე გათვლილი ყველაფერი და დიდი ბიზნესი აქვს, მაგრამ მე ჩემი მოხმარებისთვის მჭირდება. იმ შემთხვევაში, როდესაც ესე იგი საუბარია ჯიშობრივ გაუნჯობესებაზე, აქ არ არსებობს დიდი და მცირე მეურნეობა. ეს სამი სულიანი პერიოდი ყავს ოჯახურ მეურნეობაში თუ 100 ფური ყავს თქვა ფერმერულ მეურნეობას, ორივე იმაზე ფიქრობს, რომ რაც შეიძლება მეცირე შრომა საჭიროა, მაგრამ რაც შეიძლება მცირე დანახარჯებით მეტი პროდუქცია მიიღოს. მეტი პროდუქცია მიიღოს. ამიტომ ესენ მამათ ორთავემ ერთი გეგმით უნდა იმუშაონ. ანუ რა არის უკეთესი მისი? რა მისაძორებს, რომელი ჯიშის პირუტყვი უკეთ აითვისებს? მის შენახვის სისტემას რომელი პირუტყვი უფრო შეეგუება? ვეტერინარულ თვალსაზრისით რომელი პირუტყვი უფრო იქნება დაცული დაავადებებისგან? ახლა ჩვენ ზემოზე ვლაპარაკობდით, არა? უბრალოდ თქვენ დასაჯდეთ საკითხს. რაც მე ნახე შედეგები. ზემო არ არის ასე თქვა ჩემი ახირება. არა, ჩვენ ხო ვისაუბრეთ ამაზე. ჩვენ მქონდა ამაზე გადაცემა. ანუ ეს ხოველი გამძლე არის სპიროპლაზმიდოზებისადმი, რომელიც საქართველოს ბარში მოსავლებს მეცხოველეობას. ან ნება არა ბატონო, ავცრით ვაბანავეთ. კი ბატონო, ვაბანავეთ. ის პრეპარატები, რომლებიც კანზე მოხვდება ცხოველს, გადადის სისხლიდან რძეში და ისე გვიბრუნდება ჩვენ. სალიეს პროდუქტი, ანუ იჭერს ალერგია, ასე ვთქვათ, კანცეროგენული მოქმედება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამაზეა ლაპარაკი. ანუ მოდით ასე შევთანხმდეთ. ჯიშის რეკომენდაციაზე ეს კვლევარებმა უნდა იმასკნან და დანარჩენი უკვე ფერმერები თვითონ თავისი პირუტყვია და უნდა რასაც უნდა იმას შეაჯეროს, რა თქმა უნდა, ამაზე მითითებები და ანუ ჯოხი თავზე დგომა არ იქნება. ეთერი და ყოველ შემთხვევაში არ შეიძლება. უნდა სახურცი მემართულებით, კი ბატონო, სახურცი ჯიშები, მაგრამ აქ უნდა გაითვალისწინოს თვითონ ფერმერმა შემდეგი მომენტები. ანუ რა წონის ზომის ფური ყავს, იმიტომ რომ ზოგიერთი ჯიშები მაგალითად არის ისეთი, რომელიც ძალიან დიდ ხბოს იძლევა და გართულებული შობიერება და ხშირად წუნდება, ხბოცი კარგება და ფურიცი კარგება. ესეც უნდა იყოს გათვალისწინებული. უნდა იყოს გათვალისწინებული, ესე იგი, რა კვების პირობები გაქვს, იმიტომ რომ ჰოლშტინური ჯიში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაგას 1000-ჯერ გამომეორებ, მას მაპატიეთ ასეთი გამოთქმა: კოვზით უნდა აჭამოს საჭმელი, რომ რძე მიიღოთ. თან დარჩეული უნდა იყოს ესობებით თავისი და ის, რომ როდესაც ხდება რეკომენდაციების შემოშვება, ამას სათავე უნდა ამის ასე ვთქვათ ორგანიზაცია უნდა გააკეთოს სოფლის მეურნეობის სამინისტრომ. სოფლის უფრო სწორედ მას გააქვს ეგრეთ წოდებული უწყებრივი სამეცნიერო კვლევითი ცენტრი, სამეცნიერო კვლევითი ცენტრი არიან სპეციალისტები, რომლებმაც ასე ვთქვათ სანაშენო მუშაობის გეგმა
ცხოველების ესე განთავსების გეგმა და ასე შემდეგ, ყველაფერი ამ რეკომენდაცია ამათ უნდა გააკეთო. იცით რა, ახლა მე მოვძებნე შენახული მქონია, მაღალპროდუქტიული მსხვილფეხოსანი პირუტყვის შესყიდვის წესებია, აი აქ იმისთვის რომ დანადაფინანსება მიიღოს ბატონ თემურისთვისაც, ესე იგი საჭიროა სესხი, საჭიროა დაცული იქნა, შემდეგი პირდასაშვებია მხოლოდ მაღალპროდუქტიული მსხვილფეხოსანი პირუტყვი დადგენილი ჯიშების მერძეული რაღაც ისა სანაშენე დეკეულის ან მაკე უშუბელი ფური შეძენა, როგორც იმპორტის გზით, ასევე ადგილობრივ ბაზარზე შეიძლება თურმე და შესყიდვა ადგილობრივ ბაზარზე შესაძლებელია თანადაფინანსების შემთხვევაში და სანაშენები მეურნეობებიდან უნდა სადაა სანაშენე მეურნეობა? ამაში სამეცნიერო კვლევითი ცენტრის პროექტების მართვის სააგენტოს დაგაკვალიანებ თუ ასე ურჩევენ. საქართველოში სად გვაქვს სანაშენე მეურნეობები? არა გვაქვს. კიდევ ერთი მსმენელია, გისმენთ. გამარჯობა. პირველი კითხვა უნდა მექნება თქვენთან დარეკვა, საკმაოდ ძვირი გვიჩდება. მსმენელებს აქ თქვით, მაშინათვე ჩაგრთოთ ხოლმე. უკაცრავად რა შეგეხება შეკითხოს. მე ძროხებში გაგებაში არა ვარ არაფერში, უბრალოდ რა მაინტერესებს. შეიძლება ძროხა ცოტა სიწოლიდეს, ბევრი სიწოლიდეს, ხიმენობა მეტი ნაკლები კონდეს, მაგრამ გემოვნებას თუ აღნიშნულა, ეგ გემოვნობით შეიძლება ძროხა იკრწოლიდეს ნაკლებს, მაგრამ მისი რძე იყოს ძალიან გემრიელი და მაწონი და რძის პროდუქტებიც უფრო გემრიელი გამოდის და აი ამას თუ აღნიშნულა. მშვენიერობა, მადლობა. აი, კითხო ვერ გავიგე რა საქმე, ესე იგი თუ გემოვნებას ავისავად. ჯერერთი დავიწყოთ იმით, რომ გემოვნებაზე არ გამათობენ. ხიმი, არა, არა. გემოვნებითი თვისებები რცე, გემრიელი. რა პროცენტია საპროდუქტიულობა იზრდება? რა პროდუქტიულობა იზრდება? მით გემოვნებითი თვისებები რამდენადმე მდარე ხდება. თავისთავად ცხადია. რატომ? აი, ბიოპროდუქტებს როდესაც ღებულობთ, იქ ცოველი ცოტას გვაძლებს, მაგრამ ძალიან ვინაიდან მას შეხება აქ უშუალოდ ბუნებასთან. მაგრამ ფური, რომელიც იწოლება 8000 ლიტრ რძეს, ის არის ერთ ადგილზე, კი ბატონო, ის აგურკვებაზე ეგრეთ წოდებული, მას მიუდანენ საკვებს, არა? და ის ამას მიირთმევს. საძოვარზე როცა არის, კი ცხოველი თვითონ არჩევს, რომელიც საკვები შეჭამს. რაც უნდა, რა თქმა უნდა. ანუ რაც მის გემოვნებას მოძებნა, ასე თქვა, შეესამება, შეეხამება. შეეხამება, არა? ამიტომ ამდენად გემოვნებითი თვისებების თვალსაზრისით არის განსხვავება ამაში. რა თქმა უნდა, ალპურ ზონაში გაჩვეული. ახლა ალპურ ზონაში გაკეთებული სულუგუნი ჩამოტანილი და თქვა ზუგდიდის ბაზარზე გაცილებით გემრიელი და გაცილებით უკეთესია, ვიდრე თქვათ ნებისმიერ სხვა მეცხოველეობის ფერმაში, სადაც ცხოველი მზეს ვერ ხედავს ბაბათი და ასე დიდი გამოთქმისთვის. სხვათა შორის ევროპაში ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ ამაზე. ბატონო გიული, მე მახსოვს ჩვენ გააცემა რომ გავაკეთეთ რამდენიმე ხნის წინ, მაშინ გავრცელდა ინფორმაცია რომ ევროპა უკვე ცდილობს ბაგურიკვებიდან გადავიდეს საძოვრებზე. დიო. იმიტომ რომ ეს ონკოლოგიურ დაავადებებს უკავშირდება და თვითონ ცხოველის კომფორტსაც უკავშირდება. ხორცი არის თვითონ უხარისხო და რა და რამდენიმე დაავადების გამწვევი საშიშროების. ანუ ისე უბრუნდები. საძოვარზე ცხოველი აკეთებს იმას, რაც მას მოესურვება. კი, რა იქ შეიძლება გარკვეული შეზღუდვა გაუკეთო თქო ეგრეთ წოდებული ელექტრომწყებში, იმიტომ რომ მას ასეთლა თავისუფლად არ უნდა კონდეს მოძრაობის უფლება, იმიტომ რომ ეს ეკონომიკასთან არის დაკავშირებული. თავისუფლად ძოვებისას ის გაცილებით მეტბალახს თელავს, ვიდრე ჭამს და ასე შემდეგ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გარემო მზის ღივები, ასე თქო, ყველაფერი ეს მოქმედებს და თავისუფლად ცხადია, ამიტომ არის ევროპის ბაზარზე ბიოპროდუქტები ჩემოკარგო აჯერ უფრო ძვირი ღირს, ვიდრე იმ ფერმებში გაკეთდა. ათეთას ლიტრები ფურებიდან მოწვლილი რძე, ან მისგან დამზადებული ყველი და ხორცი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ერთიცაა ჩვენ საერთოდ რძის პროდუქტებზე როცა ვსაუბრობთ, ეს დეფიციტია ახლა ჩვენთან. სხვა შორის ახლობელმა, რომელიც რძის ფხვნილი იმპორტზე მუშაობდა, მითხრა რომ ნუ უამ დიდი რაოდენობით იყიდება, იმიტომ რომ აღმოჩნდა ჩდაო რომ ყველსაც კი ამით აკეთებენ, ოდო მარტო რძის ფხვნილისგან რო აკეთებდნენ, იქ ცხოველური ძალიან არის, ხო, რძის ფხვნილში ცხოველური, მაგრამ ის რძისმა ბევრ ქვეყანაში რძის ფხვნილიდან გაკეთებული რძის გაყიდვის უფლებას არ აძლევენ. ბევრ ქვეყანაში არ აძლევენ, მაგრამ ბევრ ქვეყანაში ჩვენთან სამწუხაროდ მსგავსებს აკეთებენ ნატურალური რძისგან დამზადებულ ასე ვთქვათ რძის პროდუქტებს, დიდ მარკეტებში ყოველ შემთხვევაში ვერ შეხვდებით, ვინაიდან რძის ქარხნები ძირითადად მუშაობენ ფხვნილზე.
აი ახლა ქალბატონს დაურეკავს რეჟისორმა თამარჯანიაშვილმა მითხრა რომ მუხუდო სამატებდა უკვებით რაციონში უკვებაზეც არის დამოკიდებული კომბინირებული საკვები როგორი იქნება სამთავრო სოიო ეს ახლა ცილოვანი საკვები მუხუდოცა სოიოს ეს ახლა ცილოვანი საკვები ასე რომ თავისთავად ცხადია ძეში რაც მეტი არის შემთხვევაში ცხიმის შემცველობა ცილების შემცველობა ლაქტოზის შემცველობა ასე ვთქვათ ძეღალიანობა რაც უკეთესია ძროხას პროდუქციას მეტი რაოდენობით გამოდიზა უფრო გემრიელიც არის ეს პროდუქცია ახლა არ შეიძლება 10 ტონას რო იწულება ძროხ არა ის 4% არ ძეს ვერ მოქცემს ის როგორ ძეს 3.2 მეტედი 3.3 ცხიმიანობაა და 3%-ზე ნაკლები ცილა არის მასში ანუ გამოდის 10 კილოგრამი ძეს ჭირდება 1 კილოგრამი ყველი ზამზადებას ძალიან დიდი მადლობა მე ბატონ გიული მობძანებისთვის მე იმედია კიდევ შეგაწუხებთ არაერთხელ იმიტომ რომ ძალიან პრობლემატურია მომდენო გაცემში ვისაუბრებ კვებასთან დაკავშირებით ამ ძალიან დიდი მნიშვნელობა კაცრებთან დაკავშირებით სპეციალისტებს მოვიწევთ მე მინდა წარმატება ვუსურვო ყველას ვინც კი აგრარულ სექტორში მუშაობს ვინ თავის სოფელს დაუბრუნდა და მე ძალიან მიხარია რომ სულ ახლახანს გავიგე ინფორმაცია რომ თბილისელი ახალგაზრდების დიდი ჯგუფი შეუძენია საძოვრები უყიდია მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის დიდი ძროხა საბას სიტყვი ძროხა არის ეს რა თქმა უნდა ძროხა სანაშენედ და ისეთი არაჩვეულებ და ვცდილობთ რომ ვიყიდოთ ის ჩვენებური რაც იყო ხევსურული გვინდა ჩამოვიყანოთ მე ვცხარ ცოტა სიწვეულს მაგრამ კარგი იქნებაო თქვენს და მე მინდა წარმატება ვუსურო მთელ საქართველოს და მიბაზონ ასეთ ახალგაზრდებს დაუბრუნდეთ ჩვენს ულამაზეს დაცარიელებულ სევდიან მეც მინდა წარმატებები ვუსურო და შევახსენო რომ მეცხოველეობაში წრულმანები არ არსებობს. მეცხოველეობაში ყველაფერი ძირ გაჩვენე გასაკეთებელია და გასაკეთებელი იმ დროს იმ წამს იმ წუთში რომელ დროსაც ეს საჭიროება მოითხოვს. წარმატებებს მინდა ვუსურო ჩვენს ფერმერებს. მე წარმატება მინდა ვუსურო ყველას. გაცემაზე ვმუშაობ. გაცემის სტუმარი გახდათ ბატონი გიული გოგოლი, არაჩვეულებრივი სპეციალისტი. სელექციონერი, აგრარიკოსი, აგრარულ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, სრული პროფესორი, ხო? ბატონ გიული. როგორც ვიცი, სრული პროფესორი. სპეციალისტები ბავშვები მოდიან, კიდე ახალგაზრდები ყავს. სამწუხაროდ ეს საერთოდ მეცხოველეობის პრობლემა არის და საერთოდ სოფლის მეურნეობის პრობლემა არის კადრები. ჩვენთან კი არა, სოფლიოში. სოფლიოში, ნუ 40. ყველას უნდა ასვალზე სიარული და ხო, 40% მთელი სოფლიოს მოსახლეობის არის 40%-ია ფერმერი. ესენი გვებავენ და კიდე ბრაზობ ჩვენ რომ რატო ჭამთ მაგალითად ცუდი საკვები რატო გვაქვს? იმიტომ რომ მეცხოველეობაში დასაქმებულია დაახლოებით 1 მილიარდი ადამიანი. სოფლიოში. და 5 მილიარდს აჭვევს. გაცემაზე მუშაობდით ბარბარე ბინაშვილი, ხმის რეჟისორი, როგორც უკვე მოხსენეთ თამარ ჯანიაშვილი. ველოდებით თქვენს შეკვეთებს, კითხვებს, სურვილებს Facebook-სა და Radio 1G მსოფლიო ინტერნეტ ქსელში მომავალ შეხვედრამდე. წარმოდებით. Фермерис сати.